ვიყიდი, არ მაგ ჯემები. მოგესალმებით მეგობრებო, დაგიბრუნდით მორგი Brawl Stars ვიდეოთი. დღეს ამ ვიდეოში ჩვენ უნდა ვიყიდოთ Sandy skin-ი, Dark რაღაც ქვია Sandy skins, ეხლა გეტყვით რა ქვია, ერთი წამი ნახოთ. Sandy სად არის? ხო, Dark-ი არა, Nightmare Sandy. სანამ ვიდეოს ყურებაზე გადახვალთ, აუცილებლად დაალაიქეთ ვიდეო, გამოეწეთ არხი და მინდა გითხრათ კიდევ ერთი ფაქტი, რომ შეგიძლიათ შემოხვიდეთ ჩემს კლანში, ჩემი კლანის სახელია სანდრო ბს ქვედა ტირე, 16 კაცია და გვაკლია 14 კაცი, რომ შეივცოს მთლიანად კლანი, აქტიური კლანია და ვინც არ აქტიურობს კიდევ ყრით ხოლმე და ყველაფერი მიხედილია. ახლა მოდი უკვე შევუდგეთ Nightmare Sandy skin-ის ყიდვას და მერე გავტესტოთ როგორი იქნება ჩვენი სენდუკა მეჩი და ასე შემდეგ. გადავიდეთ და მოდით დავაწვეთ უკვე უშუალოდ ყიდვას. ბლინგებით ვიყიდი, არ მაქვს ჯემები, ანუ ძალიან ბევრი და კარგია, დავიყენოთ ბარემ Sandy skin-ი. ეხლა შევიდეთ ბრაულერებში. ჩვენი Sandy და მოდი უკვე გადავიდეთ პირველ მეჩში, დაგიბრუნდებით უშუალოდ მეჩიდან. შემოვედით ჩვენს პირველ მეჩში და იმედია პირველივე ხელში არ წავაგებთ, იმიტომ რომ დიდი ხანია Brawl Stars-ი აღარ მithამაშია და თამაში ცოტა არ იყოს და დამავიწყდა და უნდა გავიხსენო. აჰა, პირველი კიტი მოდის ჩვენკენ და კიტს უცბად გავაშეშებ და მოკვდება იზიზე. უი, ეს რა არის? 15 წამის განმავლობაში შემიძლია გავაშეშო? ეს ერთი მოკვდა კიდე. აქეთ გავალ, ეს მეორე, ეს მესამე. ოპა! ვაიმე, რა ძლიერი ვარ. მისტერ პის უნდა მივუვარდეთ ეხლა. ულიმიტო გაჯეტები რატომ აქვს? დავაი, ეს მეოთხე. ოთხი კაცი შევიცირეთ უკვე მეგობრებო. წავედით ზემოთ. წავედით, წავედით. გაშეშდი, აბა ჰეი ჯიგარო, აბა ხო. GG, იზი მოგება, ძალიან ძლიერი ვარ. გადავიდეთ მოდით ჩვენს მეორე მეჩში. შემოვედით ჩვენს მეორე მეჩში და ოპა, აქ უკვე რაღაც ყუმარ-ყუმარა იწევა. რაიმე ჩემთვის ჩავალ ქვემოთ, ამეებს გავტეხო, არა ხელს არ შეგიშლით. ესე. მიდი, მიდი, გატეხი, გატეხი, თუ გერიდებს ეგ. აჰა, ორი kill გვაქვს, კიდე ორი დაგვემატება, გვექნება ოთხი. დავაი. მიდი, მიდი. დაინამაიკ, გადი ეხლა იქით. დაინამაიკ, თუ მოგვარდი დაგერხევა კიდევაც. ხო, მიდი, მიდი, ისროლე იქ გაჯეტები. ეს გავაშიშოთ, კარგია. ეხლა კენჯი ეჩხუბება მორტუზას. შენ რატო ინი წაიღე, მოდი კაცო. აი, წავალ იქით მაშინ ტოპ 4-ში მაინც გავალ, არ დამაკლდება თასები. ეხლაც შეიძლება არ დამაკლდეს, მაგრამ ხო ხედავ, არ გაქვს შესაცოდაო ეგ ჯამპის. სო მომკლა. GG რატომ მივედი რა მინდა? აა სამი დასმოთ. მოდი გავიდეთ ლობიში Star Drop-ი და არაფერი დააგდო რა თქმა უნდა. ესე იგი მეგობრებო, დღეს ეს სულ ეს იყო. დაწერეთ კომენტარებში, მოგეწონათ თუ არა ეს სკინი მე მაგალითად ძალიან მომეწონა Nightmare Sandy სკინი და თქვენი აზრიც დამიწერეთ კომენტარებში. დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოეწეთ არხი და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. აბა ჰეთ და აბა ხო.